רדיו קומרסנטי, FM 95.5 და 5. ქართული და მსოფლიო შოუ ბიზნესის ყველაზე ცხელი თემებისა და საინტერესო სიახლეების განხილვა კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. ჟურნალისტ ლაშა გაბუნიას მუსიკალურ ток-შოუში სტუმრად ჰუმანოიდთან. მოგესალმებით. თქვენ უსმენთ რადიო კომერსანტს, ეს არის გადაცემა სტუმრად ჰუმანოიდთან. მე მისი წამყვანი ლაშა გაბუნია გახლავართ და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ძალიან კარგი ადამიანები, მუსიკოსები. კომპოზიტორები ორივეზე შემიძლია განვარცხოთ ჯგუფის სტუმარი ასეთი ოჯახური ფოლკ ჯგუფი არსებობს თბილისში და მისი წარმომადგენლები ნინა ჯანჯღავა და თო ხოსტაშვილი ჩვენ უბრალოდ წარმოგდგენა რომ შეგვიქმნას ვინც არის ის რა თქმა უნდა ამ ჯგუფის შესახებ მოდი ჯერ მოусმინოთ ჯგუფ სტუმარის ერთ კომპოზიციას რომელსაც ქვია დილა და შემდეგ დაგიბრუნდებით აუცილებლად ჩასე ეს არის ჯგუფი სტუმარი, საოჯახო ჯგუფი, რომლის ორი წევრი ჩვენთან ერთად იმყოფება. მოგესალმებით პირველ რიგში დათოც ნინა. გამარჯობა, მოგესალმებით. და ჯგუფი სტუმარი 2002 წელს შეიქმნა, ანუ ახალი საუკუნის დასაწყისში შეიძლება ითქვას. და მას შემდეგ დღემდე არსებობს ორი ფირფიტა, ორი დისკი არის ხო გამოშვებული ოფიციალურად? ორი ალბომი. ბეწვის ხიდი და მეორე დილა, ხო? რომელიც ახლა მოусმინეთ ეს ორი შესანიშნავი დისკი, ვისაც არ აქვს მოსმენილი ურჩევ, იმიტომ რომ ბევრი დევს YouTube-ზედაც არის, მე მგონი განთავსებული თქვენი სიმღერები და რატომ დაარქვით სტუმარი აი თქვენს ამ კოლექტივს, ოჯახურ კოლექტივს?
რატომღაც ყოველას გონია რომ რაღაც ფილოსოფიური დიდი ფილოსოფიური აზრი და ისე ჩვენ ყველანი სტუმრები ვართ ამ სამყაროში და რაღაც ეგეთი. არა და ძალიან მარტივად არის საქმე. ჩვენ კონცერტი უნდა გაგვემართა მედიკების სახლში, მაშინ მედიკების სახლი ერქვა ასე. კონცერტი ტარდებოდა ესე იგი ჯგუფ შუქიმოვიდას მიერ, იყო ასეთი ჯგუფი 90-იანებში. ფრედისთან ერთად კი ბატონო და კიდევ 2-3 ჯგუფი უნდა გამოსულიყო, მათ შორის ჩვენც. და ჩვენ მაშინ არ ქონდა სახელი, არანაირი სახელი არ ქონდა და რა დავაწეროთ აფიშაზე რაღაც ხოლმე დავაწეროთ და ადგენ და დააწერეს შუქი მოვიდა და სტუმარი დააწერეს. ანუ ვიღაც მოწეული სტუმარი ხო და ვერ ხო და მოგვეწონა ეს სათაური და დავარქვით. და უკვე წერა აფიშაზე და მე ხო აღარ გამოვცვლიდით. ხო. და ჯგუფს ყავს ძირითადი სამი წევრი ხო ესე შეიძლება ითქვას ხო? კიდე მარინა შენ ფაქტიურად ხო მარინა ფაქტიურად ძირითადად მაინც მე და დავითის ის არის ხოლმე ფუნდამენტალურად საკეთებს ხოლმე შემოქმედებითი მხარე ხდება ხოლმე ჩვენი მოწვევით ანუ მოწვეული ყავს ხოლმე მარინა გულზეო დაკიდა ხო რაღაც ესე და სხვადასხვა ადამიანები უკრავდნენ ამ დროს აი ხნის განმავლობაში უკვე კაი ბევრი 10 წელზე მეტია გასულია ჯგუფის არსებობიდან და დღევანდელი შემადგენლობა რაზეა? დღევანდელი შემადგენლობა არის ესე იგი ჩვენ სამ ადამიანს, ნიო ჯანჯღავას, მარინა ჯანჯღავას და მე ჩემს გარდა კიდევ ყავს ორი წევრი. ერთი არის ავთო თაბუკაშვილი დასარტყამ ინსტრუმენტებზე და ჯავად ზადე აზერბაიჯანელი კონტრაბასისტი. რომელიც თბილისში ცხოვრობს ამჯერად. თბილისში ცხოვრობს და მუშაობს ჯორჯიან ფილარმონიკში როგორც ერთ-ერთი წამყვანი კონტრაბასისტი, კონცერტმეისტერი. გასაგები, აი თვითონ კომპოზიციების შექმნაზე ძირითადად ნინა მუშაობს. თუ ორივე ინაწილებს თქვათ. ძირითადად ყველაფერი იწყება ხოლმე იქნა რომ დათიკო იღებს გიტარას და აქვს ხოლმე რაღაცა გრძნობა, აი გრძნობიტი ბგერები, რაღაც განწყობა. რომელსაც მე უკვე მე ვერ თვები ხოლმე და რაღაც ერთობლივი მუსიცირების ფორმაა. სხვათა შორის, მე მარინა ზემატება ხოლმე, მაგრამ ძირითადად მე მარინა და დავითი ერთ სტილში მუსიცირებთ და წელს რაც ჯავადი დაემატა ჩვენს ანსამბლს ძალიან საინტერესო ფერი მიეცა ამას ყველაფერს, იმიტომ რომ თვითონ აზერბაიჯანელია ეს ადამიანი და ძალიან საინტერესო ჩაჭდა ჩვენს მუსიკალურ კონტექსტში. ძალიან თამამად თავისი ინტონაციები შემოიტანა, თუმცა ჩვენც აი ეს გარემო მომზადებული იყო იმისთვის, რომ თქვათ ის ეპიზოდები, სადაც ის თქვათ თავის ადგილს ამატებს, ეს ფონი ჩვენ ისე გვაქვს შემზადებული, რომ ის თავისუფლად გამოთქვამს თავის აზერბაიჯანული ენერგეტიკით დამუხტულ ფრაზებს, თუ ბგერებს, თუ ინტონაციებს, რა ვიცი, აი ძალიან ძალიან საინტერესო ურთიერთობა გვაქვს ამ თვალსაზრისით, აი კომპოზიციის შექმნის თვალსაზრისით ჯავადისთან. ძალიან მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ეტაპი გვაქვს. და ტექსტებს რაც შეეხება, ვთქვათ, ბევრი ტექსტი არის, ვთქვათ, რაღაც ძველი შესალოცები და რაღაც ესეთი ისეთია, ხო, ტექსტები, ძველები აღებული ძირითადად. კი, ძველები აღებული, იმიტომ არა, რომ რაღაც აუცილებლად ძველი ავიღოთ და რაღაც, უბრალოდ ძალიან ძალიან ხარტია, ხარტი არის, დიდი სიბრძნე დევს, დროს გაუძლო. ორი ასპექტი არის, რის გამოც ეს ტექსტები მოგწონს. ძველი, ასევე აღმოსავლური პოეზია, ავესტათა გალობა, ძალიან ბევრი აღმოსავლური პოეზია, ხაფესიც. ანუ ეს მართლა ეს ზოგადი მცნებები, ზოგად საკაცობრიო მომენტები ძარი პოეზიაში ის ყოველთვის აქტუალურია. ტექსტის მორგება შემდეგ ხდება, ხო, თქვათ მელოდიაზე, თქვათ რაღაცებს, რომ ისეთ სიტყვას ვიტყვი, რომ დაბორეალობთ მუსიკაში, ხო, ერთად და მერე უკვე შეიძლება მოიდეს რა. კი, ნუ მუსიკა იცვლება ხოლმე, შემდეგ შეიძლება გამოიტანოს, რომ მუსიკის რიტმი შეიცვალოს, რაღაც ჰარმონია შეიცვალოს, მაგრამ ძირითადად ისეა, რომ ჯერ მუსიკა ხოლმე, შემდეგ ტექსტი. ძალიან კარგი, ახლა ჩვენს ეთერში უკვე რეკლამის დრო არის და ჩვენ მალე დავბრუნდებით, დაგველოდით. რადიო კომერსანტი. იცით რა არის წარმატებული კურორტი? ადგილი, სადაც განვითარება არ ჩერდება და ტურისტების რაოდენობა ყოველთვიურად იზრდება. კურორტი, რომლის ინფრასტრუქტურა ოთხივე სეზონზეა გათვლილი, სადაც იქმნება გარემო ბიზნესისთვის. სწორედ ასეთი კურორტია ახალი გუდაური, რომელსაც რედკო აშენებს. ძინე ძრავი ქონება ახალ გუდაურში და მიიღეთ სტაბილური შემოსავალი მთელი წლის განმავლობაში. ინფორმაციისთვის დაგვირეკეთ 577-324-324. Redco-G.
სატრანსპორტო კომპანია სოფმარი თავაზობთ ყველა სახის ტვირთის ექსპედირებას და გადაზიდვას მსოფლიოს ნებისმიერი მიმართულებით. საკონტეინერო გადაზიდვა, სარკინიგზო გადაზიდვები, საავტომობილო გადაზიდვები ევროპიდან და უკრაინიდან, შიდა და საერთაშორისო გადაზიდვები, 27 წელი სამსახურში, კარიდან კარამდე, სწრაფად და საიმედოდ. სატრანსპორტო კომპანია სოფმარი 595-09-11-11. დაბრუნება ბავშვობაში, მხიარული თამაშით, ბედნიერი ოთხშაბათი ჩვენ საყვარელ ბანაში. ყოველ ოთხშაბათს 20%-იანი ფასდაგლების აქცია მაღაზიათა ქსელ ბანათოისში. მისამართი: ვაჟა-ფშაველას 13, გამბეკელის 2, ყოფილი კუტუზოვის ქუჩა, წერეთლის 71, გურამიშვილის 64, გორგასალის 61, ბანათოისი. იჩხარეთ, აქცია ბაზის ბანკში უპრეცედენტო პირობებით სამომხმარებლო სესხებზე დაიწყო. წლიური საპროცენტო განაკვეთი მხოლოდ 5.5%-დან, ეფექტური 11.1%-დან, ვადა 48 თვემდე, თანხა 40,000 ლარამდე. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ეს არის გადაცემა სტუმრად ჰუმანოიდთან. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ჯგუფ სტუმარის წევრები ნინა ჯანჭღელა და დათიკო ხოსიტაშვილი, და ჩვენ საუბრობთ სტუმარზე და ასევე უნდა ვისაუბროთ იმაზედაც, რომ ნინა ჯანჭღელა არის კომპოზიტორი თალკე კლასიკური მუსიკის განხრითად. საბავშვო სიმღერებსაც წერს, ამასაც შევეხოთ მოგვიანებით და მოდი ვილაპარაკოთ იმაზე, შენს კლასიკურ შემოქმედებაზე. ვიცი, რომ ფლეიტისტი ხარ და დროს წერ მუსიკას, და ეს მუსიკა სრულდება როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. და აი დავიწყოთ, შენ რაღაც ახალი პროექტი გქონდა ბოლოს. ზოს მე ვერ მოვედი იმ კონცერტზე. რაღაც კამერულ ვარიანტში გააკეთეთ, ხო? ეს შენ ნაწარმოებების მიხედვით. აა, ეს იყო თეატრის მუსიკას ეცახი ალბათ. ამ ბოლო დროს საკონცერტო, ანუ როგორც პიანისტი, ისედაც დაკვრა, როგორც კონცერტმეისტერი. და ალბათ ძალიან კაია, როდესაც ადამიანი კომპოზიტორია და აქვს შეხება ვთქვათ საკრავთან და ეს კიდევ უფრო მეტად გაახლოებს შემსრულებელთან და მეტად უფრო საინტერესოდ მუშაობ შემსრულებისთვისაც. მაგრამ ეს პროექტი იყო თეატრის მუსიკისთვის. ანუ ძალიან ეს ზოგადად სახელი არის თუ კონკრეტულად მუსიკა, რომელიც გავაკეთე თეატრე სპექტაკლებისათვის. მოყოლებული ჯერ დაიხოცნენ, მერე იქორწინეს ჭუის ამჭირს მანამდე ოთარეგაძესთან გაკეთებული, მერე უკვე თუმანიშვილის თეატრში დღესაც გადის ეს სპექტაკლები, ვაკის სარდაფშიც, ილიაონის თეატრში. და უბრალოდ იცით რა არის, აი როდესაც სპექტაკლი გამოდის რეპერტუარიდან, ეს მუსიკა ეს რჩება და გიყურებს. აბა ეხა მე რა ვქნა? ახალი არანჟირება გააკეთე. ახალი არანჟირება გავაკეთე ფლეიტისტვის, ვიოლინოსთვის, კონტრაბასისა და ფორტეპიანოსათვის. ერთი პერიოდი უკრავდით ერთ-ერთ კაფეში. უბრალოდ კაფემაც მოითხოვა, რომ რაღაც საინტერესო პროექტი უნდოდა, კაფეში უკრავდით და მთელი ერთი პროგრამა დაკეთდა. და მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო მუსიკოსებთან, კარგ მუსიკოსებთან მომიწია შეხვედრა. ეს არის უკრაინელი მარგარიტა ხაკიმოვა, რომელიც არის ჩვენი რძალი, თემურ ჯაიანი ჩვენს ორკესტრის კონცერტმეისტერია, ჯორჯენ ფილარმონიკის საქართველოსში უკრავენ, ასევე ჯავად ჯავაძადეთ, რომელიც ასევე ჩვენი მეგობარია, სტუმარშიც უკრავს, და ასევე შეიკრა ჩვენი ანსამბლი. არაჩვეულებრივი მუსიკოსები არიან და მეც ჩემი საშემსრულებლო დონით რო დავწეოდი, მეცადინეობდი ძალიან ბევრს. მათთვის ძალიან იოლი იყო ამის ყველაფრის დაკვრა, მაგრამ მე ბევრი მეცადინეობა მომიწია, რომ როგორც პიანისტი ფორმაში მოვლიყავ. ხომ არაპირებთ რაიმე ფირფიტის გამოშვებას, იმიტომ რომ კომპოზიციას ახალმალე მოუსმენს ჩვენი მსმენელი და დავითის დაჟინებული მოთხოვნით ჩავწერეთ სამი კომპოზიცია. და გამოგუძახა სტუდიაში. და ჩაწერა სამი კომპოზიცია. რა ვიცი, შემდეგ ნახოთ როგორც წავა ჩვენ. მოდი ერთს მოусმინოთ ახლა. ეს არის თეატრისთვის და კონკრეტულად თეატრისთვის, რომელიც რამაზ იოსელიანს უნდა დაედგა ქვრივთა მანუგეშებელი ასეთი სპექტაკლისთვის, რომელიც არ დადგა და დარჩა ძალიან ბევრი მუსიკა ამ სპექტაკლისთვის, რომელიც იყო გაკეთებული, და ერთ-ერთი ის მელოდია თაგანი იყო, რომელიც ჟღერდა.
ტყუილად იყო, ანუ საწყო. ქვია მსხალი. ქვია მსხალი, მოუსმინოთ მსხალს. ძელდება ჩვენი გადაცემა. ეს ნინა ჯანჯღავას კომპოზიცია იყო თეატრისთვის და გადავიდეთ კიდევ მეორე ჟანრიზე, კლასიკის ჟანრში ვრჩებით უბრალოდ, მეორე სტილი, ეს არის ლიტურგიები, ხო? საეკლესიო, ხო, სასულიერო მუსიკა, საეკლესიო მუსიკა, მოდი ასე შეიძლება, ხო, რომ ითქვას. და ამ ლიტურგიისთვის გაქვთ დაწერილი ჰიმნები. ჰიმნები, ხო, იცით როგორ იყო ეს ფაქტიურად ეს ამის გაკეთების ბიძგი ამისკენ მომცა ბატონმა შალვა მოსიძემ. როდესაც შესრულდა თეატრალურ ინსტიტუტში ჩემი ნაწარმოები გალბანი სინანულისანი, ამ ნაწარმოების შესრულების შემდეგ ვირჩია, რომ ხომ ცდილი და დაწერდიო ლიტურგიასო. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სერიოზული შემოთავაზება იყო, ანუ იდეის დონეზე. თან ბატონი შალვა მოსიძეს გან, რომელიც ასეთი ავტორიტეტია და ასეთი გამოცდილი ადამიანია საგუნდო მუსიკაში. და ვინაიდან არ შემეძლო ეს არ გამეკეთებინა, რადგანაც რაღაც ისეთი დიდი დაბალებასავით მივიღე თითქოს, დავიწყე საგალობლების უფრო სხვა დონეზე შესწავლა, სტრუქტურის ანალიზი, ხმათა მოძრაობა, კანონიკას, რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, ეს ბევრი ასპექტებია, რისგანაც მე შედგება, ხო, ნაწარმოების კომპოზიცია. ამის გარეშე ფაქტიურად ამას ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ ეს არის ის მუსიკა, რომელიც მკაცრ კანონებში ზის და უბრალოდ მისი დარღვევა ეს იმას ნიშნავს, რომ ამოვარდე იმ ჯაჭვიდან, რაც არის, რასაც ქვია თვითონ სასულიერო მუსიკა. და ამის გამო სანამ ლიტურგიამდე მივიდოდი, გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა საგალობლები, ალილუია, ალილუიები. და გამოვიდა ესე 17 ალილუია გავაკეთე, რომელიც სხვათაშორის ევროპის ბევრ ქვეყანაში შესრულდა, ჩაიწერა კიდე. ისე მოხდა, რომ ძალიან ბედნიერი ნაწარმოები აღმოჩნდა. გავაგზავნე ბატონ პოლ ჰილერის ჰილერთან, ეს არის საგუნდო მუსიკის ერთ-ერთი ორი გრემის მფლობელი და არაჩვეულებრივმა კოლექტივმა, არსნოვა კოპენჰაგენის კოლექტივმა შეასრულა ძალიან ასევე გრემის მფლობელი. ევროპის ბევრ ქვეყანაში ასევე შესრულდა ესტონეთის კამერული სახელმწიფო კამერული გუნდის მიერ, მაგრამ ეხლა ეს ჩანაწერი, რომელიც არის, ეს არის არსნოვა კოპენჰაგენის შესრულებით. ალილუია, რომელიც არის. და მე ვიცი ისიც, რომ BBC-ს რადიომაც გადაცა შენი ნაწარმოები. კი, BBC-ს რადიომ გადაცა მათი ნაწარმოები, ასევე სხვა რადიოებშიც ძალიან ხშირად გადასცემენ, ასევე ესტონეთის კონცერტი ჩაწერა ესტონეთის კლასიკური FM ტალღამ, რომელიც ჩვენთანაც იყო, ესეთი კლასიკური FM ტალღამ, რა სამწუხაროდ, რა ვიცი, მთელ მსოფლიოში არის ეს კლასიკური FM ტალღები ჩვენს გარდა. სამწუხაროა, მოდი ახლა მოусმინოთ შენს ერთ-ერთ კომერსანტი, ხომ ხედავ? ხო, ძალიან კარგი. და კომერსანტის საშუალებით მოусმინოთ ჩვენს მსმენელს, ზუსტად ჩვენი ერთ-ერთი ალილუა თაგანი, შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც სად არის შესრულებული, ეს დანიაში არის. დანიური, ხო, კარგი, მოუსმინოთ ალილუიას. ალილუია, ალილუია, ალილუია.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ნინა ჯანჯღავასთან წარმოებს მოუსმინეთ, რომელსაც ალილუია ერქვა ეს ერთ-ერთი სასულიერო ნაწარმოები. ახლა გადავიდეთ, წარმოადგენ კიდე დატიკოს, ანუ დავითის ხუსტაშვილის კიდევ ერთ დამატებით სახასიათო შტრიხებს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის არის ასევე კომპოზიტორი, ძალიან ბევრ ჯგუფში უკრავდი, ხო დათო? აი ზუმბა, რა ვიცი, თვარის კლუბი, ფრედისთანაც უკრავდი შუქი მოვიდაში და რა ვიცი მის მერე, ხო კი ბატონო. და ამავე დროს დათო არის საერთაშორისო საგიტარო ფესტივალის დამფუძნებელი, კონკურსის დამფუძნებელი, რომელიც 6 წელია უკვე არსებობს, ხო? დაახლოებით ასე არის. და რა ხდება ამ ხრივ? ძალიან კარგი წარმოწყება არ, მე ვესრებოდი რამდენიმე ამ ფესტივალს და მართლა დიდი სიამოვნება მივიღე, რადგანაც მაშინ არა მარტო ქართველები მონაწილეობდნენ, არამედ თქვა სომხებიც იყვნენ და სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული მუსიკოსებიც ძალიან საინტერესოდ უკრავდნენ. კი ბატონო, ეს კონკურსი ჩემი და ვაჩელ ალიაშვილის იდეა იყო. იმიტომ რომ პრაქტიკულად კლასიკური გიტარა სულზღაფავდა ქვეყანაში, აღარავის აღარ აინტერესებდა და გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ისეთი გაგვეკეთებინა, რომელიც ცოტა წინ წამოწევდა ამ საქმეს, ამ სფეროს. და კონკურსის ფორმა იყო ის ფორმა, რომელიც შესაძლებელი იყო რომ დაფინანსებული იყო, იმიტომ რომ ფესტივალები აქამდეც არსებობდა, იყო ესეთი და უფრო მეტი შანსი ჰქონდა კონკურსის ფორმა რომ იყოცა, უფრო დაფინანსებული იყო და მართლაც კულტურის სამინისტრო წამოვიდა მაშინ. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ შეწყვიტა დაფინანსება, ჩვენ არ შევწყვიტეთ და მაინც გავაგრძელეთ რაღაც ფორმით კონკურსის ჩატარება. დაგვიდგნენ გვერდზე ჩვენი მეგობარი პარტნიორი ორგანიზაციები, რომლებიც დღემდე გვეხმარებიან ჩვენ. კონსერვატორიაში ტარდება თუ? კონსერვატორიაში ტარდება ხოლმე ტურები, ასევე სიმფონიეტას სტეიჯზე, ეს არის ჯორჯიან სიმფონიეტას დარბაზი, სადაც ისინი უსასყიდლოდ გვითმობენ ხოლმე და თავად იღებენ მონაწილეობას პრიზის სახით კონკურსანტებთან ერთად, შემდეგ უკრავენ კონცერტებს. მაღაზიები იყო სპონსორები, რომლებიც შემდეგ გიტარებს და იმას ჩუქრიდნენ. კი, მუსიკის ახლმა დააწესა, თავი თვითონ დააწესა საკმაოდ ძვირადღირებული ინსტრუმენტი, რომელიც გადაეცა ერთ-ერთ მონაწილეს და დღეს რა სიტუაცია არის, თქვათ ამ ფესტივალის, თქვათ ახლა შემოდგომაზე ატარებთ ხოლმე? დიახ, შემოდგომაზე ატარდება. რამდენად გამოცხადებული არის? ბეზური იქნება, როგორ ფიქრობთ? უკვე გამოცხადებული არის კონკურსი, პროგრამა უკვე გამოცხადებულია და არიან ადამიანები, რომლებიც უკვე გვეკონტაქტებიან და უკვე რაღაც კითხვებს გვისვამენ იმასთან დაკავშირებით, რომ აბა ესე, აბა როგორ გავაკეთოთ და ასე შემდეგ. და აუცილებლად ჩავატარებთ ამას. მასშტაბები ძალიან დიდი ვერ იქნება იმის იქიდან გამომდინარე, რომ დაფინანსება ისევ არა გვაქვს. მაგრამ იმედია დეკემბრამდე ვიღაცას გაუჩნდება. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სხვათაშორის მე რისი თქმა მინდოდა, რომ რატომ ხას კომერციული ორგანიზაციები და ეს კომერციული სტრუქტურები ერიდებიან კულტურაში, ასეთ აკადემიურ კულტურაში ფულის ჩადებას. და მე მინდა უთხრა ასეთ ორგანიზაციებს, რომ არის ძალიან შესანიშნავი მაგალითი. ჰოლანდიაში ერთ-ერთმა ბანკმა საკმაოდ სოლიდური თანხა ჩადო იმისათვის, რომ ჩაწერილიყო ბახის ყველა ნაწარმოები და უსასყიდლოდ, აბსოლუტურად უფასოდ დადებულიყო ვებსაიტზე. კი, ვიცი, From Bach არის ესეთი ვებსაიტი და 2025 წლამდე გრძელდება ეს პროექტი. ქვეყნის საუკეთესო მუსიკოსები, საუკეთესო დარბაზები, საუკეთესო ტექნიკური პერსონალი არის ჩართული ამ საქმეში და მინდა გითხრათ, რომ დღემდე უკვე ამ ბანკმა უფრო დიდი სახელი მოიხვეჭა ვიდრე ის ფული რო გადაეხადა რეკლამაში, რაღაც სხვანაირი ფორმით რო გააკეთებინა რეკლამა. მინდა გამოუცხადო ჩვენს ძვირფას ბიზნესმენებს, კომერციულ ორგანიზაციებს, რომ ნუ მოგერიდებათ აკადემიურ მუსიკაში, ჩადოთ თქვენი თანხები, იმიტომ რომ ეს ერთიათად დაგიბრუნდებათ. ეს ისეთი რაღაცა, რომელიც რჩება ისტორიაში, ჯერთი კულტურის სამსახურში იქნება ეს ყველაფერი, მეორე კიდე აკადემიური მუსიკა შესაძლებელია საქართველოში არ ჩანს ესე ხმამაღლა და ესე ძლიერად, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ქვეყნის მასშტაბის მოვლენა, ეს არის მსოფლიო მოვლენა. ჩვენი მუსიკოსები არიან ძალიან კარგი მუსიკოსები, რომლებიც მსოფლიოს დიდ დარბაზებში გამოდიან და უკრავენ დღემდე და მათი სახელი, რა თქმა უნდა, მათი სახელი ძალიან თავისუფლად აი ამ მუსიკის საშუალებით შეიძლება გავიდეს საქართველოს საზღვრებს გარეთაც კი. კი.
ესეთი რაღაც არის. ჩვენ მივესალმებით ძალიან გაგვიხარდება თუ ვინმე გამოთქვას სურვილს, რომ თუნდაც კლასიკურ გიტარას დაუდგეს გვერდზე, თუნდაც საგუნდო მუსიკას, ნებისმიერი აკადემიური ჟანრის მუსიკას თუ ისინი გვერდზე დაუდგებიან, მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ძალიან დიდ სახელს მოიხვეჭენ ამით. ძალიან კარგი, მე წარმატებას გისურვებ იმ მხრივ, რომ ვინმე გამოჩენილიყოს მართლა და უფრო პომპეზური ყოფილიყოს, ჩემი სურვილის არის ესა და მე მგონი არამარტო ჩემი, არამედ ძალიან ბევრი ადამიანის, იმიტომ რომ გიტარა პრაქტიკულად ქართული კულტურის განუყოფელი ნაწილია განსაკუთრებით. და ყველაზე დაჩაგრული საკრავს ვარ თვლი მე, იმიტომ რომ რატომღაც თვლიან, რომ გიტარაზე ყველას შეუძლია რომ აიღოს ხელში და დაუკრავს. იმენი უკრავს ძალიან ცუდად. კი. კი, მოდი ახლა იმაზედაც ვილაპარაკოთ. აი ორივენი თქვენ კლასიკური მუსიკის რადიოში მუშაობდით და ეს რადიო საერთოდ მე არ მუშაობდი, მე უბრალოდ ფაკულტატიურად რადიო ფესტივალები მიმყავდი. აა, თანამშრომელი არ ვიყავი. გასაგებია, მაგრამ მაინც ხო ქონდა კავშირი. ხო, აი დავითი მუშაობდა და რა მან რა მოხდა ბოლო-ბოლო, რატომ დაიხურა ეს რადიო, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში არსებობს კლასიკური რადიო, რომელიც არის აბსოლუტურად ბიუჯეტზე, ანუ სახელმწიფო დაფინანსებას. ბატონო, უბრალოდ ფინანსების გამო დაიხურა. ის რაც იყო ჩადებული თანხების ამოიწურა. მე სატესტო ვარიანტში გადავიდა. უკვე როდესაც შეწყდა ეს დაფინანსება რაღაცები, კიდე ჩვენ იმედი ქონდა 24 საათიანი მიქსი გადიოდა უბრალოდ ანზიდან. ვცდილობდით რომ შეგვენარჩუნებინა რაღაცნაირად და 1000 ორგანიზაციას დაუკავშირდით, ვისაც უსასყიდლოდ შეიძლება და გადასცემოდა ეს აპარატურა, მაგრამ საბოლოო ჯამში არავინ არ წამოვიდა. მაინც და მაინც უნდათ რომ ჟუაჩკის რეკლამა იყოს მუსიკის შორის და ეხა არ გამოვა იქ მოცარცსა და ბეთჰოვენს შორის საღეჭი რეზინის და კბილის პასტის რეკლამა არ გამოდის. ამიტომ უნდა იყოს უბრალოდ კეთილი ნება და სურვილი. თან ბევრი კარგი კონცერტი არის ჩაწერილი ამ რადიოს ფონდში, მე ასე ვიცი, შენი წერილი. ასობით კონცერტი. უნიკალური რაღაცეები არის და ეს ფონდი რამდგომარეობაშია. ეს ფონდი არის დაარქივებული. და რაბედი ეწევა მომავალში, ჩემთვის ეს უცნობი არის სამწუხაროდ. ალბათ რაღაც დონეზე ვიღაც თუ იმე სურვილი ექნება, ალბათ შესაძლებელი იქნება ამის გამოყენების. უცნაურად, მაგრამ მე არ ამგონია რომ რაღაც ისეთი გამოიცეს მაგალითად და რაღაცა ეს ისევ ფინანსებთანაა დაკავშირებული და არ ვიცი ვინ უნდა მოინდომოს ამის გაკეთება, ჯერჯერობით უცნობია ჩემთვის. კარგი, მოკლედ ეს სამწუხარო ფაქტი არ მაინც უნდა აღვეყნიშნა, იმიტომ რომ მართლა გულიწყდება, მაგ რადიო რო არ არსებობს, იმიტომ რომ თემსოფლიოში ყველა ქვეყანაშია პრაქტიკულად, თან 1 და 2 არ არის, რამდენიმე არის თითო ქალაქში, შეიძლება ასე ითქვას. მოკლედ ახლა ჩვენ გავდივართ კიდევ ერთხელ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ გადავდივართ უკვე ბოლო ნაწილზე, გადაცემის ბოლო ნაწილზე. რეკლამა რადიო კომერსანტზე. 29 აპრილს სამყარო ბიზნეს გამოცემა The Financial საბანკო ფორუმს მართავს. ფორუმზე წარმოდგენილი იქნებიან ქართული საბანკო სექტორი, საერთაშორისო ფინანსური კორპორაციები, ეროვნული ბანკი და საბანკო ასოციაცია. ფორუმის ძირითადი თემებია: ახალი საბანკო ტექნოლოგიები, ფინანსური მაჩვენებლები, ახალი რეგულაციები და საინვესტიციო შესაძლებლობები. მონაწილეობისთვის დაგვიკავშირეთ 5508-03-03-03 ან ეწვიეთ ვებგვერდს financial.gr. კახური ტრადიციული მეღვინეობა. ერთად გავაგრძელოთ ტრადიცია. რეკლამა რადიო კომერსანტზე. სტუმრად ჰუმანოიდთან არის ეთერში, მე ლაშა გაბუნია ვარ, თემთან ერთად ჩვენი სტუმრები, ჯგუფის სტუმარის წარმომადგენლები ნინა ჯანჯღავა და თოხოსიტაშვილი არიან. და ჩვენ დასკვნით ბლოგზე გადავდივართ ნაწილზე, ჩვენი გადაცემის დასკვნით ნაწილზე, და მაინტერესებს ერთი რამ, დათო ხოსტაშვილი ამავე დროს არის ხმის რეჟისორი, შეიძლება ასე ვთქვათ, პროფესიონალი, იწერს კიდეც მუსიკას და შეგვიძლია გაახმოვანო კიდეც თქვათ დარბაზი, ხო, თქვათ, ხო არის ამის ვარიანტები, ხო ქონია? კი, არის, მაგრამ ჩემი პროფილი მაინც აკადემიური მუსიკის ჩაწერაა, აკადემიური მუსიკის ჩაწერაა. მაინტერესებს უბრალოდ არის თუ არა ბევრი რამე დამოკიდებული ესეთი ის არის, აი დარბაზის მოცულობაზე რაღაცაა, აი ჩანაწერის ხარისხი. რა თქმა უნდა, დარბაზი არის ჩემი აზრით, კი არა და ეს მიღებული ის არის წესი, თუ
ხარისხი არ აქვს, რაც არ უნდა კარგი აპარატურა კონდეს, ის ხარისხი არ გექნება, რაც არის ხოლმე ზოგადად, როდესაც ხარისხიან ჩანაწერს ვისმენთ. და სამწუხაროდ ჩვენ დარბაზები იმდენია, 1-2 არის, სადაც შესაძლებელია უმაღლეს დონეზე ჩაწერა, მაგრამ იმდენად ძვირი ღირს ამ დარბაზ კირავება, რომ ჯობია არ მიხვიდე. და სტუდიები არ არის მშამწერი სტუდიებში? ჩვენ სტუდია არის, ესე იგი, ფილმის სტუდია დიღომში, სადაც შესაძლებელი არის აკადემიური მუსიკის ჩაწერა. ორკესტრიო დაჟდეს ხო თქვა? კი, რა თქმა უნდა, და ასეც ვაკეთებთ ხოლმე, რომ არიან, ესე იგი, კოლექტივი, რომლებსაც უნდა ჩაწერა, თუნდაც უცხოეთიდან ჩამოდიან მუსიკოსები, დირიჟორები და კირავენ ამ დარბაზს და იქ მივდივართ და იქ წერთ ხოლმე. საშუალება, რა თქმა უნდა. საკონცერტო დარბაზებზე გვინდოდა კიდე რაღაცის თქმა, ხო ნინა? აი, რამდენად კარგი დარბაზები არის, თქვა, აკადემიური მუსიკისთვის ჩვენთან საქართველოს და თბილისში? რო ორკესტრის წევრები რო იძახდნენ, რომ აი ჩვენ დარბაზი არ აქვს, დარბაზი ეს მართლა, და როდესაც სიმფონიური ორკესტრის კი არა, კამერული მუსიკა რო შეასრულო, ან საკვარტეტო, ამის ეს დარბაზიც კი არ არსებობს. არის კონსერვატორიის დარბაზი და დიდი, მაგრამ ის, ნუ, სასწავლო პროცესისთვის არის გაკუთვნილი, არც ახლა მე დღესისთვის იყენებენ ამ დარბაზებს, მაგრამ ნუ ეს არის კონსერვატორია, სასწავლო დაწესებულება, სადაც ნუ ეს ორივე დარბაზი ეს უნდა ემსახურებოდეს წესით სტუდენტების შემოქმედებითი ცხოვრების დახვეწას. მაგრამ ისე რომ აი თქვათ, მე უბრალოდ ვარ ადამიანი, რომელმაც დაამთავრა კონსერვატორია და მე მინდა რაღაც ფილარმონიული ან უბრალოდ კამერული მუსიკით მუსიკა შევასრულო და წავიდე სადღაც დარბაზში, ფაქტურად არ არის ასეთი დარბაზი. იმიტომ რომ როდესაც ახლა ჩვენ თეატრის მუსიკას ვუკრავთ, ერთადერთი ადგილი არის ბექსტეიჯი და მე ძალიან მეხარია, რომ ეს ადამიანები კლუბი არის, რომ უბრალოდ გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ აი მივიდეთ და თეატრის ჩვენი მუსიკა, რაც ჩვენ მოვამზადეთ და გავაკეთეთ, ასევე მარგარიტა ხაკუმასთან სხვა პროექტიც მაქვს, კლასიკურ მუსიკას ვუკრავთ, ფლეიტის რეპერტუარი და ფორტეპიანო. რა თქმა უნდა, ეს არ არის შესაფერისი გარემო იმისათვის, კლასიკური აკადემიური მუსიკა, კამერული მუსიკა ჟღერდეს, მაგრამ იმდენად არაფერი არ არის, რომ უბრალოდ ეგ იმას ნიშნავს, რომ შენ თავს ხაზი გადაუსვა და უბრალოდ ადგე და აღარ დაუკრა. საერთოდ არ არის. ერთი მომენტია კიდე, რომ ევროპაში მაგალითად ძალიან ხშირი არის პრაქტიკაში ტაძრებში მუსიკის შესრულება. იგივე საგუნ თუნდაც ნებისმიერი სახის აკადემიური მუსიკის შესრულება ხდება ტაძრებში. ჩვენ არ გვაქვს ამის საშუალება. ჩვენთან იყო ერთი პრეცედენტი, იყო 2016 წელს კათოლიკურ თეატრში ფესტივალი სოუ არის და ის არის, ყავდა ჩამოყალიბებული ძალიან კარგი თანამედროვე კონტემპორარი კომპოზიტორი და ელექტრონული მუსიკოსი, ისეთი არის, არასაცეკვაო მუსიკას ასრულებს და ის მახსოვს, რომ იქ ჩატარდა პირველად, მე მგონი. ხო, არ ვიცი, ერთადერთი ვიცი, რომ ბაპტისტურ ტაძარში რაღაც ტარდება ხოლმე კონცერტები საქართველოში, კი ბატონო. უფრო ხშირად საზღვარგარეთ პროტესტანტული ტაძრები არის, სადაც ტარდება, მაგრამ კათოლიკურ ტაძრებში არ, როგორც წესი, არ არის ხოლმე, არ ტარდება კონცერტები, უფრო პროტესტანტულში. და ჩვენთან ერთი არის, მე რამდენადაც ვიცი, ესეთი ტაძარი პროტესტანტული, სადაც შესაძლებელი არის კონცერტის ჩატარება. დანარჩენი არ ამგონია, რომ სადმე სხვაგან იყოს შესაძლებელი. ამის გამო მხოლოდ დარბაზები არის ერთადერთი დარჩენილი და, ნუ, ცხადია, ეს თანხებთან არის დაკავშირებული. და ეხლა რა უნდა დაუკრა ისეთი, რა ბილეთი უნდა გაყიდო, რომ ამოიღო იმისი დაქირავების თანხა? ნუ, საკმაოდ ძვირი ჯდება. რა თქმა უნდა, თუ ყავს სპონსორი, შესაძლებელი არის. სახელმწიფოს ნება უნდა იყოს ამ დროს, რომ უბრალოდ რაღაც თანხები ჩადოს იმისათვის, რომ მეტი შესაძლებლობა იყოს კონცერტების გამართვა. აი, თუ არის შესაძლებელი, თქვა, ბექსტეიჯის მაგალითზე, თქვა, რაღაც კლუბურ ჩარჩოებში რამენა რაღაცნაირად ჩაჯდეს, თუნდაც აკადემიური მუსიკის შესრულება სხვადასხვა კლუბებში ან ეს მუსიკური გარემო უნდა იყოს შესაბამისი. ხა ბექსტეიჯი რაც არ უნდა კარგი და ესეთი კლუბი იყოს, და არის სხვა კლუბებიც ალბათ, უბრალოდ აკადემიურ მუსიკას შესაბამისი აკუსტიკური გარემო ჭირდება, ისე არ გაიჟღერებს კარგად. ბექსტეიჯში იმიტომ დაიკრა, რომ უბრალოდ ჩვენი მეგობრები არიან და შესაძლებელი არ მიხვიდე და დაუკრა, თუ დაკვრის სურვილი გაქვს.
და ეს იდეალური გარემო რა თქმა უნდა მუსიკისათვის არ არის. არ არის იდეალური გარემო, იმიტომ რომ იქ უნდა იყოს ესეთი რევერბირაცია უნდა იყოს შესაბამისი, რომელიც როგორც მუსიკალური ინსტრუმენტი ისე გამოიყენება აკადემიური მუსიკის შესრულების დროს. მით უმეტეს საგუნდო მუსიკა. უმეტეს, იმიტომ ტაძარი იმიტომ ახსენე ზუსტად შეიძლება მანტიგაკეთდეს. შენი ცალკე პროექტი მაინტერესებს დათო კიდე, აი რაღაც ახალი ექსპერიმენტი გააკეთეთ, აკარდეონი, გიტარა და კიდე რომელი ინსტრუმენტი იყო? ეს არის დუეტი იყო თავიდან, როდესაც დავიწყეთ, ახლა უკვე ტრიოდ გარდავიქმენით. ეს არის ფრანგული პროექტი, რომელსაც ჰქვია La Courge Flottante და ითარგმნება. ეს ძალიან რთულია ამის თარგმნა. ეს არის ну ртулия ჯობია რომ დაგუბლო სურველებმა და ესე გა La Courge Flottante ასე ქვია. ეს არის თამუნამ გალობლიშვილი, არის ესეთი ადამიანი, რომელიც დიდი ხანი ცხოვრობდა საფრანგეთში და წერს ფრანგულენოვან სიმღერებს. ჩვენ ვაკეთებთ შესაბამის არანჟირებას, გვინდა რომ მაქსიმალურად ესეთი ფრანგულ ქართული ჟღერადობა მიეცეს. ეს ეს არის აი ახლახან შემოგვიერთდა სომეხი დასარტყამ ინსტრუმენტზე სომეხი მუსიკოსი ვართანი, რომელიც არჩეულებრივი დრამერი არის და ახლა ტრიოს სახით ვაკეთებთ კონცერტებს და უკვე დავიწყეთ ალბომის ჩაწერა. როდესთვის შეიძლება მაგას? ეს სტული სათქმელია, ესეთი პროცესი არის, რომ შეიძლება გაიწელოს საკმაოდ დიდი ხანი. მოდი თქვენ სტუდიაზე ვილაპარაკოთ, ახლა რაც თქვენ სტუდია გქონთ, აი რა ხდება იმ სტუდიაში? აი ზუსტად ესეთი რაღაცეები, ეს არის საავტორო სტუდია, რომელიც ძალიან მრავალპროფილიანი არის, დაწყებული საბავშვო მუსიკიდან, დამთავრებული აკადემიური მუსიკის ორკესტრების ჩაწერამდე. ყველანაირი ესე აუდიო ზღაპრები, დაუშვათ იგივე ნებისმიერი სახის ჩაწერა, რაც შეეხება და ეს უნდა იყოს აუცილებლად გემოვნებიანი, ხარისხიანი პროდუქტი, ყველაფერს მივესალმები და ყველაფერს ვაკეთებთ. და თქვენს გარდა კიდევ არის რომელიმე თქვათ ისეთი ჯგუფი თუ იწერება თქვენთან რომელ ცნობილი? ძალიან ბევრი ხალხური ანსამბლი ყავს ჩაწერილი, საავტორო სტუდიას ყავს ჩაწერილი ძალიან ბევრი ესეთი გამოჩენილი ასაკოვანი მომღერალი, რომელიც შეიძლება დღეს უკვე ნაწილი აღარც არის ცოცხალი, თუნდაც იგივე პოლიკარპე ხუბულავა მაგალითად, რომელიც დღეს აღარ არის ცოცხალი, მაგრამ მისი სიმღერები სამაგალი თუ არის ყოველ ბევრი ფოლკლორისტისათვის და ფოლკლორის მოყვარულთათვის. ჩვენ შემოვლილი გვაქვს მთელი საქართველო ასეთი ნიმუშების ჩასაწერად და დღემდე დიდი სიამოვნებით ვაგრძელებ ფოლკლორული მუსიკის ჩაწერას. ასევე ვიწერთ ყველა ორკესტრს, ყველა ორკესტრთან თანამშრომლობთ, ფესტივალებთან, მაგალითად თელავის ფესტივალთან. მუსიკის ფესტივალი. კი ბატონო, აკადემიური მუსიკის ფესტივალი. კი, ეს ფესტივალთან ბაროკოს ფესტივალი იწერება, ყოველწლიურად იწერს საავტორო სტუდია. ბათუმის სერენადები გაქვს კიდე ჩაწერილი. არა, ერთხელ რა თქმა უნდა, ილიანა ისაკაძის აღდგომიდან ამაღლებამდე ფესტივალები. ეს პროდუქცია ვერე სად არის? შეიძლება მეცნობარო. ეს პროდუქცია ბარდება დამკვეთს. აა, დამკვეთს, გასაგებია. და შემდეგ უკვე შესაბამისად არქივდება, YouTube-ზე იდება, დისკებათაც გამოდის, ვახტანგ მაჭავა ვარიანტს აქვს გამოცემული ჩემი ჩაწერილი ნაწარმოებები, რომელიც სხვადასხვა დარბაზებში ჩავიწერეთ დისკებად. და ძალიან საინტერესო პროცესი არის ხოლმე, პირდაპირ ტრანსლაცია, როდესაც არის ხოლმე გადაცემა და ჩვენ ვარეგულირებთ ხოლმე ხმის ბალანსს. ეს არის ხოლმე მართლა არაჩვეულებრივი სამუშაო, ძალიან საინტერესო, რეალურად ცოცხლად ხარ პროცესში. ნინო სულგულაძის ფონდი მაგალითად თანამშრომლობს ჩვენთან, არაერთხელ გვაქვს ჩაწერილი და პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა ჩვენს მიერ სავტორო სტუდიის მიერ დამუშავებული ხმა, რომელიც მიეწოდებოდა ტელევიზიას და ტელევიზია ადებდა შემდეგ თავის გამოსახულებას. კი არა, ხარ უკვე იმედის თვალით, რომ არაუჩავს მივიტან სტუდიაში და ამას დავამუშავებ. არა, უკვე პროცესუალურად უნდა ყველაფერი მაღალ დონეზე გქონდეს, ვინაიდან მსმენელი იმ წუთას უკვე გისმენს, რასაც აკეთებს. საბავშვო სტუდიაც არის, ხო, რაღაც, ხო. საბავშვო სტუდია უფრო დედაჩემის ინიციატივით იყო ეს სტუდია და სიმღერებიც დედაჩემმა დაიწყო საბავშვო სიმღერების წერა, თუმცა მე წავყევი მერე. და უკვე როდესაც მოსწავლეები იყვნენ, მათთვისაც ვაკეთებდით რაღაცა სიმღერებს. ეხლა ძალიან საინტერესო პროექტი დაიწყეთ უცხოენოვან სკოლებთან, ფრანგულ, ინგლისურ და გერმანულ ამ ეტაპზე. და 3-დან 6 წლამდე, 3-დან 5 წლამდე, ესეთი ძალიან პატარა ინტერვალის სიმღერები, რომელიც ძალიან ცოტა არის თელ მსოფლიოში.
დედა ჩემის ლიანა მოისტრაფშვილის სიმღერები, რომელიც ძალიან უკვე პოპულარულია, ფაქტურად ყველა ბაღში მღერიან. Უნდა ითარგმნოს ფრანგულად, ინგლისურად და გერმანულად. Და უკვე მომავალი წლიდან, შემოდგომიდან ეს დისკების და ნოტების სახით გამოიცემა. Და მაინტერესებს კიდევ აი თვითონ თქვენი პროექტის სტუმარი არის, მაინც ოჯახური მუსიცირების ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი, რომელიც საკმაოდ დიდარი წარსული აქვს ჩვენ ქვეყანას, იმიტომ რომ დაწყებული თქვა ძველი პერიოდიდან დღემდე იყვნენ კარგი შემსრულებლები, დები იშხნელები, ჩხიკვაძეები და ასე შემდეგ, ხო? და აი თუ დღეს თუ არის ვინმესთან თუ გაქვთ კონტაქტი, თუ არის თქვენაირი კი, როგორ არიან ლეჟავები მაგალითად? ლეჟავების ოჯახი კი, ეს რა თქმა უნდა. არიან ასეთები. Უფრო ფოლკლორში არიან, ფოლკლორში. კი, არიან. და თქვენი ფოლკია უფრო მაინც, აი ფოლკლორი ის ვერ და ჩვენ ახლა ვერ ვიტყვი, არ ვართ ჩარჩოში, ჩვენ მაინც და მაინც ფოლკი და რაღაცა იქ არის ელემენტების, სადაც ჯაზსაც ვიყენებ. კი, არა, მე ზოგადად ვამბობ, ხასიათი. ხო, მაგრამ ჟღერადობა ქართული აქვს, ანუ ის ქართულის უფრო ეს ბუნებრივად გამოდის ასე, სხვანაირად უკვე არაბუნებრივი იქნებოდა, ეს ხე ჩვენ რო დაგვეწყო რაღაც წაპოტინება რაღაც სხვა სტილებზე, კი შეიძლება გამოგვივიდეს და დაუკროთ, ხა პრობლემა კი არ არის, ბრო. ეს მოგწონს და ეს მოდის ბუნებრივად, აი ესე რო აიღებ ინსტრუმენტს, ჩამოკრავ და გამოდის რო ქართულია. ფოთაშორის ჩემი ყურადღება მიიქცია ძალიან მუსიკის ანალიტიკოსების დამოკიდებულებამ ჩვენი ანსამბლის მიმართ. პირველი ეს იყო იოსებ ჟორდანიას იდეა, რომ გამოეკვლია როკი და ის თანამედროვე მუსიცირების ფორმები, რომლებსაც თანამედროვე ადამიანები, ანუ ის, რასაც ჩვენ თქვათ ფოლკლორის დონეზე ვისმენ და ვიძახით, რომ ეს არის ჩვენი ფოლკლორი, ის ფაქტიურად რა ურთიერთობის გამო გაჩნდა, ხო? აი ადამიანების ურთიერთობის გამო გაჩნდა ესეთი ნადური, თქვათ, ის შრომის სიმღერა, ის საქორწილო სიმღერა, ის რაღაც ბუნების მოვლენების მიმართ სიმღერები. აი დღეს რა არის ფაქტიურად ადამიანების ფოლკლორი, რაც სოციალური ქსელები ადამიანები, ხო, თუნდაც სოციალურ ქსელში ხო არის ხოლმე მუსიკას რო აკეთებენ სოციალურ ქსელში. კი, ანუ აი ეს ურთიერთობის ფორმა რეალურად და სხვათაშორის ამის მერე დავფიქრდი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ცოცხალი დამოკიდებულება მუსიკას და ადამიანთან, რომელთანაც გაკავშირებს თქვა ბევრი რაღაცა, ხო? განათლების თვალსაზრისით, გემოვნების თვალსაზრისით და იმასთან ერთად შენ რომ ბგერებით ურთიერთობით ხარ ჩართული, ეს ძალიან ბევრის მომცველია. უბრალოდ იქ სულ იმაზე ფიქრობ, რომ აი ამ მუსიკამ, რომელიც ამ წუთას ხდება ამ ადამიანებს შორის, არ დაკარგოს სიცოცხლის უნარიანობა. ის უნდა იყოს ცოცხალი. თუ ის არის, ამიტომ უნდა იყოს მეგონი თანამედროვე, მაგარი ამ გაგები. ის კრედიტ უნარიანი უნდა იყოს. ის იმან უნდა დაგმუხტოს მუშაობის დროს. იმან უნდა დამუხტოს მსმენელი, შენ თუ მსმენელს არ მუხტავ, შენ ვერ იღებ იმ სიამოვნებას, რომ რისთვისაც შენ ამას აკეთებ. შენ თუ მსმენელს არ ეუბნები შენ სათქმელს, ისიც არ გისმენს, არ აინტერესებს. შენ უნდა შენი სათქმელი უთხრა მართლა. და აი ეს არის მთელი არსი მოკლედ. კი, კი. ზუსტი ფილოსოფია, რაც უნდა იყოს განმარტებული. და ბოლოს მაინტერესებს, აი მესამე დისკი როდის გამოდის თქვენი? დავიწყეთ უკვე. ჩვენ დავიწყეთ უკვე ჩაწერა. ანუ ეს ცოცხალი იქნება თუ ცოცხალი ჩანაწერი იქნება თუ ჩვეულებრივი სტუდიური ნამუშევარი და რა სიმღერები იქნება თუ ძველები თუ ახლები და როგორ? უფრო სტუდიური, იმიტომ რომ ლაივებიც გვაქვს რაღაცები, ახლა ბოლო სიმღერაც გვინდა რომ ჩავრთოთ დღეს, ეს არის ცოცხალი კონცერტის ჩანაწერი. ბოლოსაც გქონდათ. ხო, ისეთი, ხო, ეს აი ამ ნაწარმოებსაც უკვე სტუდიურ ვარიანტად ჩავსვოთ მაშინ დისკში. და ეს ბოლო სიმღერები რაც გავაკეთეთ, ისინი უკვე ნაწილი უკვე ჩაწერილი არის, რაღაც დამუშავება არის მცირე საჭირო და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ დიდი ხანი არ გაგვეწელება. და შესაძლებელი არის რომ ცოცხალი კონცერტის რაღაც ვარიანტი, რომელიმე ვარიანტი რაც კარგი გამოვიდა, ისინიც დავამატოთ ბონუსად. სასაჩუქრე ვარიანტი. და რამე ესეთი ეგზოტიკური ინსტრუმენტების გამოყენება სხვა არაფერს ქონდათ მაგის კარგი ექსპერიმენტი მე მომწონდა, რომელიც არსად არ არის ჯერჯერობით შესული ეს კომპოზიციები თქვენი გაკეთებული და ხომ არაფერს რამე ჩინური ინსტრუმენტი ქონდა თქონი რაღაც ერთი. დიფლეიტა იყო, ჩინური ფლეიტა. არ ვიცი,
ვიცი, რატომაც არა, ჩვენ არ ვარ შეზღუდულები არანაირად, გვაქვს ეს ინსტრუმენტები. თუ მოითხოვა მოკლედ. კი, არის ერთი ნაწარმოები, რომელსაც ინდური ფლეიტა არის ერთ-ერთ ნაწარმოებში და ის იქნება აუცილებელი. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ჩვენს პატრიციამ მსმენელ შევახსენებ, რომ ჩვენთან ერთად იყვნენ ნინა ჯანჯღავა და თოხო სტაშვილი. მადლობა მოწვევისთვის. ჯგუფის სტუმარი და სტუმრად ჰუმანოიდთან გემშვიდობებათ. სასიამოვნო იყო შენთან საუბარი. ყოველთვის სასიამოვნო, მით უმეტეს ამხელა აუდიტორიასთან ერთად. დიდი მადლობა. დროებით.